დღეს უნდა გიამბოთ ადგილზე, რომელიც ათწლეულობის განმავლობაში აქტუალობას არ კარგავს. ბათუმის აკვარიუმი ადგილი, სადაც ჩავის ზღვის მტკნარი წყლის, ასევე სხვა ზღვებისა და ოკეანეების თევზების 60-მდე სახეობა ბინადრობს. უფრო მეტ, ბათუმის აკვარიუმზე თამას ბაჟოშვილი მოგვიყვება, რომელიც ობიექტის არსებობის დღიდან დაწესებულებაში მუშაობს. მე ვარ თამაზე ბაჟაშვილი. აკვარიუმში მუშაობ აკვარიუმის დაარსების დღიდან. აკვარიუმი გაიხსნა 1966 წლის 20 აგვისტოს. აქ წარმოდგენილია ძირითადად ტროპიკული თევზები, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაყურებლისათვის. იმიტომ ეს არის მრავალფეროვანი თევზები, სხვადასხვა ფერის, სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა ჯიშები, რომლებიც ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ტოვებენ ტურისტებზე. პირველ ხანებში აკვარიუმი ეკუთვნოდა სრულიად საკავშირო მეთევზეობის საკვლევო სამეცნიერო ინსტიტუტს. აქ კედლის აკვარიუმები და ცენტრალური აკვარიუმი. ცენტრალურ აკვარიუმში წარმოდგენილია ზღვის თევზები. ზღვის თევზები არც ისე მრავალფეროვანია, დაახლოებით 20 სახეობის თევზია ზღვის თევზი. მათ შორის არის ძალიან საინტერესო ზღვის კატა, სკაროსი ასე ეძახია, რომელსაც კუდზე აქვს გაურევებული კუდი აქვს და ერთ-ერთი არის ისარი, რომელიც შხამიანია და ხშირ შემთხვევაში ძალიან შფასიშია. მუშაობ ჩვენ 6 კაცი ფაქტიურად, 6 კაცი, რომელიც უძღვებით ფაქტიურად ყველაფერს. მაგრამ აკვარიუმი ისე მდგომარეობაში ადრესა სარემონტოა. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ როდესაც ტურისტი შემოდის, იმდენად საინტერესო თევზებია, რომ ისინი არ აქცევენ ყურადღებას. რო გამოვა, რო უთხრა, რაფერის ჭერი იყო, რაფერის კედელი, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მთელი ყურადღება გადატანილი არის აკვარიუმებზე. ყველა თანამშრომელს გვიხარი აკვარიუმში მოსია. და რატო? ყველას რაღაცა ახალი ხდება. მე მაგალითად ვმუშაობ თევზების გამრავლებაზე. და თავსებაც ხადია, რომ მომავალ ლიფსიტები რამდგომარეობაშია, რომლებიც დაიბადენ, გამოიშეგენ და ყველას უნდა მიხედვა სხვადასხვა ასაკში, სხვადასხვა საკვები შირდება. შირი არის, რომ ცოცხალი საკვები არის, დაფნიები, ციკლოპები, არტემიები, ესენი აუცილებელი საკვები არის ლიფსიტების გასაზრდელად. შემდეგ უკვე ხელოვნური საკვების მიცემას შეიძლება. დიდი მნიშვნელობა აქვს აკვარიუმის არსებობას ტურისტული ქალაქისთვის, კერძოდ ბათუმისთვის. Ну, ამას თქმაც არ უნდა, იმიტომ რომ ყველაზე კარგი სანახაობა მსოფლიოში ტურისტული. Ну, მეხეთველობაში არ მახსენობები და რამეები ისტორიული და ახალი. არის ზოოპარკები, აკვარიუმები და დელფინარიუმები, რომელიც ყველაზე დიდი რაოდენობით ხალხს იზიდავს. სოფლიოში ისეთი აკვარიუმები არსებობს. მთელი თუ რომ იმოძრავო ამ აკვარიუმში, ყველაფერს ვერ დაათვალიერებ. მე ოკეანარიუმებია ისეთია, რომ რა თევზი და ვიგენები კი არა, აი ეშაპი ხარ. ამ აკვარიუმში ასეთ რამე ვერ გაკეთდება. ახალი აკვარიუმი დაშნებ ბათუმში. უგუდირეს შემთხვევაში ეს აკვარიუმი ისე გააკეთონ, რომ სანახავი იყოს, კარგი სანახავი, რომ ყველა კმაყოფილი იყოს.